განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილ მკვლელობაში და ქართლში, ქარელის მუნიციპალიტეტში შუახმის ასაკს გადაცილებულმა ძმებმა ახალგაზრდა მეზობელი წამებით მოკლეს. სოფელ ზღუდერში მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა პოლიცია, ბრალდებულებს ხელბორკილები ადევთ. მთავარი არხი მუშაობს სოფელში, სადაც უმძიმესი დანაშაული მოხდა. გიორგი ახალკაცი ჩაგორთება პირდაპირ ეთერში და დეტალებს ის მოგვიყვება. გისმენ გიორგი. დიახკეთი მოკლული არის 28 წლის ნიკა ღვინიაშვილი. ამ ძიმე დანაშაულის ჩადენის ბრალდებით კი დაკავებული არის ორი ძმა. ესენი არიან 65 და 56 წლის ძმები, მედოშვილები. რა შეეხება მომხდარს, როგორც სოფელში გუყვებიან, წუხელ გვიან ღამით მოხდა შემზარავი დანაშაული იმ დროს, როდესაც თანასოფლები ქეიფობდნენ. სავარაუდოდ მათ შორის მოხდა კონფლიქტი, რის შემდეგაც ძმებმა, მედოშვილებმა 28 წლის მამაკაც თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთეს, ის მიაბეს თოკით სკამზე და ამის შემდეგ გაგუდეს და შეიძლება ითქვას, რომ წამებით მოკლეს. ბრალდებულები საცხოვრებელ სახლს ამდრომდე იცავს პოლიცია, ადგილზე კვლავ რჩებიან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები. რაც შეეხება მოკლულის ცხედარს, ის უკვე გადასვენებული არის საცხოვრებელ სახლში. ადგილობრივ მოსახლეობას უჭირს მთავარ კითხვაზე პასუხი, თუ რა გახდა ამ ძიმე დანაშაულის ჩადენის მოტივი, ვინაიდან როგორც სოფელ ზღუდერში გუყვებიან, მხარეებს შორის აქამდე კონფლიქტი არასდროს ყოფილა. ჩეფხეში გაიზარდა საკუთარი შვილი ვიტკავსა, როგორ არ მეთქინება, მაგრამ არაფერი დაუშავებია ბავშვს. რიკეიფობდნენ, სუფრაზე გამოვიდა და დახუდა. ალბათ ან სპორი მოუვიდათ, ან ჩხუბი მოუვიდათ, კი გაეჩხუბეს, მაგრამ ან დაარტყი, ან რაღაც, ან სიტყვიერად გაარჩიეთ, სასიკვდილოდ ხელები შეუკრეს და ეგრესებს ბავშვი და ატრი. გავიგე, რომ უკან ქონდას ხელები შეკორული, რო ვერ დაზალეს ეტყობა, მერე ხელები შეუკრეს. ყელზე ისინი აქ მათი თურები ჩალურჯებული, ბავშვს მუხლები დასხვეპილი ჰქონდა, სუტალახშია ნაგორავები, თავი დარტყმული აქვს. არაფერი არ გავიგე, ახლა გავიგე, მოკლეს ეგა და ეგ ბიჭო. მილიციის მანქნები არია, მან დაგროვილი იქ, სადაც ჭუბი მოუვიდა. აქამდე კონფლიქტი ჰქონდათ ერთმანეთს? არაფერი გავიგეა, ცხოვრებაში მე რა მაგათი ჭუბი არ გავიგე, არავიდა. ერთად ქეიფობდნენ? მე ახლა იძახიან ქეიფობდნენ, გზის იქით სახლი რო არის იქაო. ჭუბეს და რა იჭუბეს ასეთი და როგორ გაიმეტეს არ ვიცი, არაფერი არ. ძალიან კაი ბიჭი არის, ძალიან ჭკვიანი ბიჭი იყო, მაგრამ რაზე მოუვიდა ჭუბი არ ვიცი. ვერაფერი ვერ გავიგე. მასე უფროსები არიან ეს ძმები, ხო? კი, ეგენი, კი. ესენი ძალიან დიდი. ბევრად უფროსები. ბრალდებულ ძმებ მედოშვილებს ქარელის პოლიციის თანამშრომლებმა ხელბორკილები გვიან ღამითვე დაადეს. ისინი გადაყვანილები არიან წინასწარი მოთავსების იზოლატორში და ბრალის ოფიციალურად გაცნობას ელოდებიან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გაავრცელა დაკავების ამსახველი ვიდეო კადრები, რომელსაც მთავარი არხის მაყურებელი ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ. როგორც გომელაურის უწყებაში აცხადებენ, მომხდარ ფაქტზე გამოძიება დაწყებული არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის ორი მუხლით. ერთი გულისხმობს განზრახ კვლობას, ხოლო მეორე მკვლელობაში დახმარებას. ბრალდებულ ძმებს ბრალის ოფიციალურად გაცნობის შემდეგ უკვე გადაიყვანენ სასამართლოში, სადაც მოსამართლე მათ აღკვეთ ღონისძიებაზე იმსჯელებს.